მოგესალმებით, წარმოგიდგენთ. როდუნაიას ჯგუფის ავტორობით შედგენილ ქართული ენისა და ლიტერატურის მეცხრე კლასის სახელმძღვანელოს, რომლის გამომცემელიც გახლავთ სწავლანი. Მოგხსენებათ, ბოლო ათწლეულობით გამოცემული სახელმძღვანელოები მრავალფეროვანი დავალებების სიუხვით გამოირჩევა. Მათგან დიდ უმრავლესობას შეიძლება მიენიჭოს სტატუსი კომპლექსური დავალებისა, რამდენადაც ისინი მოსწავლისგან მოითხოვენ სწავლების ხუთი პრინციპის გააქტიურებას და განსაკუთრებით ცოდნის სამივე კატეგორიის გამოვლენას. Ასეთ შემთხვევაში ავტორები ხშირად იდეებთან ერთად გვაწვდიან იმ აქტივობებსაც, რომლებიც უნდა გამოიყენოს მოსწავლემ კონკრეტული დავალების განხორციელებისას. მაგალითისთვის, თუ კი მოსწავლეს ევალება, რომ შექმნას დახასიათებითი ესე, პროფესორის შექმნას შედარებითი დახასიათება პერსონაჟებისა, იქ მითითებულია სამისოთ შეგიძლიათ დაყო ტექსტი ეპიზოდებად და აკვირდე სასურველ საგანზო პერსონაჟებს, ამოკრიბო მათი თვისებები ვენის დიაგრამის სახით წარმოადგენ. ბუნებრივია, ასეთ დროს გამიჯვნა აუცილებელია ჩვენ დღევანდელი მოსხოვნების შესაბამისად, კომპლექსური დავალებისა, ჩვეულებრივ პროცედურულ აქტივობებთან, რომლებსაც ბუნებრივია მასწავლებელი მიმართავს ხოლმე დავალებაზე მუშაობის პროცესში, მოსწავლეების მიერ დავალებაზე მუშაობის პროცესში. Უნდა აღინიშნოს, რომ მაგალითისთვის, აი კომპლექსური დავალების პირობა როგორც ვთქვით, სამსაფეხურიანია. სამივე საფეხურს აქვს მკაცრად განსაზღვრული ინსტრუქცია. პირველ საფეხურზე გამოიკვეთება იდეა კომპლექსური დავალებისა, ფორმა და ის რესურსი, რაზეც დაყრდნობითაც უნდა განახორციელოს მოსწავლემ ისეთვის დავალება. მეორე საფეხური გახლავს კონკრეტული ინსტრუქციების საფეხური, ხოლო მესამე საფეხური არის კრიტერიუმების შემცველი. ეს მესამე საფეხური მასწავლებელს აძლევს იმ შესაძლებლობას, დაინახოს, თუ რანაბიჯებია გადასათმელი კონკრეტული კომპლექსური დავალების გასახორციელებლად. შესაბამისად, მაგალითისთვის, რომელიმე კომპლექსური დავალების განზოგადების ფაზაზე, თუნდაც იმ კომპლექსური დავალებისა, რომელიც მე მოვიხმე, აი მოცეც მოსწავლეს უწევს ორი პერსონაჟის შედარებით დახასიათება, თუ კი ჩვენ განზოგადების ფაზაზე მივუწვდებთ მოსწავლეებს მათ განსაზღვრონ და ახსნან რა სტრატეგიები გამოიყენეს სამისოდ, რა დეტალები გამოაწყდეთ ეფექტურად დავალების წარმოსაჩენად, ბუნებრივი აქ იგულისხმება ის აქტივობები, რომლებსაც ზედოთ იყო საუბარი. საანალიზო სახელმძღვანელოს ერთ-ერთ ღირსებას შეიძლება ჩაითვალოს ის, რომ აქ კონკრეტული კომპლექსური დავალებები არის სამივე საფეხურის დაცვით მოწოდებული და არა მხოლოდ იდეის დონეზე. მაგალითისთვის, მე ერთ გვერდს გავხსნით და წარმოგიდგენთ, აი მოცემულია როგორც აღნიშნეთ, სამსაფეხურიანი კომპლექსური დავალების პირობა, ეგრეთ წოდებულ პირველ ნაწილში, ქუდში მითითებულია როგორც ფორმა, ისე რესურსი და ზოგადად ამოცანა. მეორე საფეხური ინსტრუქციებს მოიცავს, ხოლო მესამე საფეხური კი განზოგადების ნაწილს და აქ ისინი კრიტერიუმების ფუნქციას ასრულებს. ეს სახელმძღვანელო შედგება რამდენიმე თავისაგან და ორი ნაწილისგან. პირველი თავი აერთიანებს ტექსტებს, რომლებიც მესამე თაობის ეროვნული სასწავლო გეგმის მიხედვით შეიძლება გამოყოფილი თემატური ბლოკებიდან მეორე თემატური ბლოკის თემატიკას მოიცავდეს. მაგალითად, აი მეორე თემატური ბლოკი გახლავთ მშობლის სამყაროს შეცნობა, ახლის ბუნება და აქედან მშობლიური სამყარო შეიძლება გამოიკვეთოს ამ აქ მოცემული ტექსტების საერთო თემა. ამ თემის ფარგლებში შეიძლება ჩვენ ვასწავლოთ მოსწავლეებს ტექსტები ნიკოლ ორთიფანიძის გული და ლიტერატურული საღამო, აკაკი წერეთლის განთიადი, მიხეილ ჯავახიშვილის მიწისყივილი, გალაკტიონ ტაბიძის მამული. ამ სახელმძღვანელოს
ერთად ხესება ასე ვისაუბრე და საინტერესო ის ის გასაკეთებს რომ თითქმის ყველა ტექსტს ახლავს ასე დამუშავებული კომპლექსური დავალება, რაც გაუადვილებს ახმას მოსწავლეს იმისას თუ რა აქვს გასაკეთებელი და მასწავლებელს ნამდვილად მასაც გაუიოლებს შრომას. მე დღეს წარმოგიდგენთ ერთ-ერთ კომპლექსურ და ერთ-ერთ პირველ კომპლექსურ დავალებას, რომლის რესურსადაც გამოყენებულია ნიკოლა ტკიფანიძის მინიატურა გული. კომპლექსური დავალების პირობა ასეთი გახლავთ. მოემზადეთ ნიკოლა ტკიფანიძის მინიატურა გულის გუნდური კითხვისთვის და წარმოადგინეთ თქვენი ნამუშევარი აუდიტორიის წინაშე. მსმენელებმა უნდა შეაფასონ გამოსვლელების წინასწარ მომზადებული კრიტერიუმების მიხედვით. ნამუშევარს წარმოაჩინეთ მინიატურის ჟანრული მახასიათებლების ცოდნა. გაითვალისწინეთ, რომ მინიატურაში თითო აბზაცი ცალკე ეპიზოდია. ტექსტის დეტალებზე დაკვირვებისა და დასკვნის გამოტანის ხუნარი, რაც უპირველეს ყოვლისა ხმის ჟღერადობასა და ინტონაციაში უნდა აისახოს. ნამუშევრის წარდგენისას ისაუბრეთ, რატომ ფიქრობთ, რომ შექმნილი სცენარი და გუნდური კითხვა დაგეხმარათ ნაწარმოების უკეთ გააზრებაში, რამდენად დაგეხმარათ ტექსტის დეტალებზე დაკვირვება ხმის ჟღერადობისა და ინტონაციის სწორად შერჩევაში, რა ნაბიჯები გადადგით დავალების შესრულების სხვადასხვა ეტაპზე. როგორც ხედავთ, ამ კომპლექსური დავალების საკითხად გამოტანილია ასეთი ამოცანა: ნიკოლა ტკიფანიძის მინიატურის გული უმზადება გუნდური ქორალური კითხვისათვის და წარდგენა აუდიტორიის წინაშე. როგორც ვიცით, კომპლექსური დავალება ერთ-ერთი ასეთი განსაზღვრება შუალედურ მიზნად. ეს ნიშნავს, რომ კომპლექსური დავალება არის გზა და საშუალება გრძელვადიან მიზნამდე მოსწავლის, ასე ვთქვათ, რამდენადაც გრძელვადიანი მიზნები თავის მხრივ ცნებების დაუფლებას მოითხოვს საფეხურის მანძილზე მოსწავლისგან, ამ შუალედური მიზნით ჩვენ ვარკვევთ რა ეტაპზეა მოსწავლის. როგორც ვიცით, საბაზო საფეხურისთვის 7 ცნება გამოიკვეთება და კომპლექსურ დავალებაში, შეიძლება თითო კომპლექსურ დავალებაში რამდენიმე ცნება მოიყაროს ერთდროულად თავი. ჩვენ შემთხვევაში 4 ცნება გამოყოფილი, ესენი გახლავთ: ჟანრი, კომპოზიცია, საკომუნიკაციო სიტუაცია, სტრატეგიები. ამ 4 ჟანრის გამოყენებით ბუნებრივია კონკრეტული მუხლები აქტიურდება მესამე თაობის ეროვნული სასწავლო გეგმის მიხედვით შედგენილი სტანდარტიდან და ამ სტანდარტის შედეგები მოცემულია ინდექსების სახით ჩვენ სისტემაზე. როგორც ვიცით, სამიზნე ცნებებს ახლავს მკვიდრი წარმოდგენები, რომლებიც განსაზღვრავენ ზოგადად, რასაც წარმოადგენს ეს თუ ცნება და ამოცანა მასწავლებლის სწორედ ამ კვიდრი წარმოდგენების დაუფლება მოსწავლის მხრიდან. ანუ რამდენად ვაქცევთ ჩვენ მოსწავლის ცოდნას, მკვიდრ ცოდნად. ამ ეს არის ეხაც ეროვნული სასწავლო გეგმის მიხედვით მასწავლებლის ამოცანა. შესაბამისად, ამ პროცესში კონკრეტული დავალების შესრულებისას ბუნებრივია, შეიძლება ყველა მკვიდრ წარმოდგენა ჩვენ ვერ გავიდეთ და ყველა მკვიდრ წარმოდგენა ვერ გაუაქტიუროთ მოსწავლეს და სათანადო ცოდნა ვერ შევძინოთ ყველა მკვიდრ წარმოდგენასთან დაკავშირებით. აქ თქვენ ხედავთ, რომ წარმოდგენილია ყველა, როგორც ხედავთ, კონკრეტული კომპლექსური დავალებით 4 ცნება ხდება. მათი მკვიდრ წარმოდგენების აქ არის მოცემული. ამათგან შეიძლება ისი გააქტიურდეს მხოლოდ ამ კონკრეტული კომპლექსური დავალებით. ჩვენ მოცემულ ტაბულაზე ხედავთ ფაქტობრივად სრულ სურათს, რა ნაბიჯები გადაიდგება კონკრეტული კომპლექსური დავალების განხორციელებისას. პირველ სვეტზე მოცემულია კომპლექსური დავალების პირობა. ეს იმას ნიშნავს, რომ უპირველესად ჩვენ მოსწავლეს ვაცნობთ იმ ამოცანას, თუ რა უნდა განახორციელოს მან.
Acum mi-ți te boli, ar resurse ce am să dau, nu vitun da, mă hrăhtes, nu mușa o bancă în cartul tău ale baze, da, mă te-ai vitire resurse, dar sunt te-ai văzut și aici, la văzut, să vizi altceva, e băi, tu poți să-ți mă unda, da, o să vizi din mișină la bam, e nici parat mă unda, e la vizi ce da, activ o webs, rumle biți, scir de ba, concretul e complexul, e da, vale, vizi ca hoție, le văz. Es na videobit salke, sam svetian schemaze, aris detalurat gazerili, da, am davalebis kanxorcielebis processhi, umnishnelovanesi funkcia, enicheba, tkma unda, im saorientatsio gezis mimtsebis shekitvats, romlebit gvikvis chven tsarmodgenes imaze, tu rogor ca Igor, ura, Igor, nu stau lem, se duis, da, sa kitri am concretuli, da, vale, bine, am concretuli texti, da. Am și întrebat și, gazem toate niște lobax, complexul, da, vale, bine, ca horțiele, bamate, și să strule, bel, am buțaneps, cine are tot niște activuri, bas, iar romelic, efectiv, pirolesi, activă, ikne, barat, maunda. Da, ne-aș rogat să vaccinez, am ce-i, să am zvanul, spirul, tavis, să am zvanul, bagahut, pesuebi, is artianep, sam șoblus tematica, zeșec, nu, sulepeps, da, topi ce-i, mat, gamustile, vezitava, puțnet, im. Samușa o să-l miște armat o să-ți fac ieri, bune privia, mă ce interese, mi-s ca hoțe, mi-s falsă zdrusite, zic neba, ubrieni. Și să vom zic, primul e Kate Hwam, asetia, moțe mu schema zic, da, e Kate Hwam, un tău zic, da, nu da, nu e, sa vom zic, nu da, pe sim, scenari, certerti, zirita din Hazilia, ritați, mița, stavi, ce zic, da, Miscan s-a zărtat sirul. Se ramnișnul a fost în situa, cu ce am mers Adamian să bucă abșire. Tenu, rașeid la baios Adamian este pe sfârșit. Bune brivia, mă solem, am situa și rost pe dat pe risi ca de tenit mișnul a ba. Isis, ce s-a mișnavat, da, is eți de ba, gane zoga dos, s-a petrita, inis gelos. Zalem didi, Roli e kisreba, kitrobi s-a făcut să trăiască cu armișne, tand kitrobi i se aformulează volumul, sau i se gan, moi trobi sunt mi samile categorii reactive, bas, bune brevia, cven rodesat, nu s-au lăsat reunepit. Tu ras ahis davale ba undagana horcelos, ne masa oțile vlad, scirdeba, im დაგროვილი ცოდნის მობილიზება, მას სჭირდება გარკვეული გამოცდილების გახსენება სამისოდ და შესაბამისად მისგან პირობისეულ ცოდნას მოითხოვს. Აი პირობისეული ცოდნიდან შეიძლება ჩვენ სულაც ბუნებრივად გადავიდეთ შემდეგ დეკლარატიულ ცოდნაზე, რადგანაც ამ არსებული ცოდნის მობილიზების და თავმოყრის შედეგად იგი აკვირდება საკუთარ სწავლის პროცესსაც და აბსოლუტურად ორგანულად იძენს ახალ ცოდნას, რომელიც უყალიბდება მუშაობის პროცესში. Ეს მიეკუთვნება როგორც სტრატეგიების კუთხით, ისე უშუალოდ ტექსტის დამუშავების თვალსაზრისით. Რაც შეეხება მეორე ეტაპს კომპლექსური დავალების განხორციელებისას, ეს გახლავთ აქ არის გამოტანილი კრიტერიუმი კომპლექსური დავალების მესამე საფეხურიდან, რომელიც განისაზღვრება ერთ ნაბიჯად. Რატომ ფიქრობთ, რომ შექმნილი სცენარი და გუნდური კითხვა დაგეხმარათ აწარმოების უკეთ გააზრებაში. Როგორც ზემოთ უკვე აღნიშნეთ, ეს კრიტერიუმები მასწავლებელს ეხმარება იმისთვის, რომ განსაზღვროს რა ნაბიჯები უნდა გადადგან მოსწავლეებმა. Შესაბამისად, აქ წარმოდგენილი
კითხვის გათვალისწინებით, ნუ გაზის მიცემის შეკითხვის გათვალისწინებით, მასწავლებელი გეგმავს აქტივობებს და აქ ორი ასეთი აქტივობაა შემოთავაზებული. Textis, Sakit Hla, da, Nicolae Tkipanidze, biograful Narkovis Katsnoba, da, textis, Sakit Hla, Shemdek, Kitrobze Pasuhis Katsema. Rogut, Zemut Arnishne, Akats, Principita, Sulika Hla, da, Musemulia Kitrobze, Romlevit Musemulia, Parktobrivit Sodnis, Mirebas, Amoitros, da, procedurul Sakmianobas, da, Sčilobas. Azris გამოხატვას ამ თუ იმ დეტალთან დაკავშირებით. Შესაბამისად, თუკი ჩვენ მოსწავლეს აღალდებულებს აგვიხსნას რა არის აღწერილი ნიკოლა ხიბანიძის მინიატურაში, ვინ არის ნაწარმოების მთავარი პერსონაჟი, ამ შემთხვევაში მას რა თქმა უნდა დეკლარატიული ცოდნის გამოვლენა სჭირდება. Თუკი მას ვეუბნებით რომ მან I am concretuli complexuri da ugatravat concretuli textidan ragats detalebis amogebis shemtkhovashi homar daziandeboda tekstis tavaris satkmeli am shemtkhovashi garda imisa masazrebats unda gamotkvas man autsileblat is autsebo daqvirdes unda tekstis da proceduruli satkmianoba tsarmartos ხოლო, როდესაც მოსაზრებების გამოთქმას ავალდებულებს, აი თქვენი აზრით, რაზე მეტყველებენ აი ეს კონკრეტული დეტალები, რომლებიც სიკვდილის რეალური მიზეზი გახდა ამ ადამიანისა, ან მინიატურის მთავარი სათქმელი რა არის ამ შემთხვევაში, ის ცოდნა გამოცდილება, რაც მოსწავლემ დააგროვა, უკვე პირობისეულ ცოდნად უნდა ექცეს, რომ მან შეძლოს ზოგადად ტექსტის დეტალებზე დაკვირვებით სათანადო დასკვნების გამოტანა. ამ შემთხვევაში, როგორც აღნიშნეთ, ეს გეზის მიცემის შეკითხვები არის ძირითადი ორიენტირი მოსწავლისთვის, რომ მან ამოცანას გაართვას თავი ეფექტურად. Რა შეეხება მოსწავლეების მისიას ამ შემთხვევაში არის ქორალური გუნდური კითხვით წარმოაჩინონ თხზულება ისე რომ სმენლამდე მიიტანონ თავი სათქმელი და შესაბამისად აქ ინტონაციას ხმის ჟღერადობას განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება. ეს კიდე ახალ უნარს ცენს მოსწავლეებს და ამდენად აი ცნება საკომუნიკაციო სიტუაცია, თანდათ აქტიურდება ამ კონკრეტული კომპლექსური დავალებით და მოკლიანია მასზე შევჯერდეთ დიდი დოზით და განსაკუთრებით ვიმუშაოთ ამ საკითხზე, იმიტომ რომ შეიძლება ეს პროგრამისთვის სიახლეც იყოს, დიპლომატიური უნარი ზოგს გამომუშავებული არ ჰქონდეს. Da, ვერ გაართვას თავი დავალებას ისე როგორც საჭიროა. Შესაბამისად, ამ დროს თავაზობთ ასეთ აქტივობებს: დეტალებზე დაკვირვება და დასკვნის გამოტანა, იდეების წამოყენება სცენარის მომზადებასთან დაკავშირებით. ბუნებრივია, აი დეტალებზე დაკვირვებით მოსწავლეები შეძლებენ ახსნან თუ რა გახდა მიზეზი ამ ადამიანის სიკვდილისა, თუ რამ გამოიწვია ის შფოთვა ექიმებისა, ამ შემთხვევაში წარმოიდგინენ კიდევაც ერთგვარად კადრებს და ახეთ შეეცდებიან ახსნან რა დატვირთვა აქვს ყოველ ფრაზას ამ მინიატურაში. Ასევე მნიშვნელოვანია სტრატეგია სწორი შეარჩიონ მოსწავლეებმა და ამ სტრატეგიის გათვალისწინებით დაგეგმონ სამუშაო. თავსაკუთარი სამუშაო და ერთ-ერთი ნაწილი გახდა სწორედ სცენარის მომზადება. შესაძლოა მოსწავლეებმა დავალება წარმოადგინონ ისე, რომ მათ ეს ნაბიჯები, ამ ნაბიჯებს გვერდი აუარონ, რაც
ყოველად დაუშვებელია. Ამ შემთხვევაში ჩვენ ხარვეზებს ვერ ავცდებით. Მაგალითისთვის, თუმაც აი სცენარში არ გაითვალისწინეს, რომ ქორალური კითხვის პრინციპი უნდა იქნეს დაცული და მხოლოდ ფრაზები გადაანაწილეს და ხმების მონაცვლეობით წარმოადგინეს დავალება, ესე იგი რაღაც მნიშვნელოვანი დეტალი დააკლდება, რა თქმა უნდა. Prezentațiisas, am complexuri de avale pentru copilul ce s-a lăsat, ASV, tukimat, zogadet, ver axnes, dan zogadet, bispazaze, romeli, detalii, daihmarat, concretul de avale pentru ce s-a lăsat, sa ihmis, șera, dobise, da, instonații, ora cerceva și anramdinat. Ramdenat დაეხმარათ ეს კუნდური კითხვა ნაწარმოების უკეთ გააზრებაში და თუკი აქ ისინი ისევ და ისევ იტყვიან რომ ამ თხზულების მთავარი სათქმელი არის დაბუშვათ დედის ტრაგედია, ბუნებრივია მიზანი მიღწეული აღარ არის, ვეღარ არის და სათანადო სამუშაოების წარმართვა იჩენს თავს. Რა შეეხება ამ ასეთი ხარვეზებისგან თავის ასტენის ერთ-ერთი ასე ვთქვათ ასტენისგან გამოსავალი სწორედაც იქნება ის, რომ ჩვენ ყველა ნაბიჯი დეტალურად გავიაროთ მოსწავლეებთან ერთად, იეფს კიდევ ათხელ შეგაშებიან საკითხს. Კუნდური კითხვის სემინარის დამუშავება, ზეპირმეტყველების სემინარის მოსმენა, გუნდებად დაყოფა, კუნდური კითხვის სცენარის მომზადება და რეპეტიციის გავლა არის ძალიან მნიშვნელოვანი აქტივობები, რომლებიც დაეხმარებათ მოსწავლეებს ამ კომპლექსური დავალების განხორციელებაში. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია თვითონვე შეადგინონ კრიტერიუმები, რომლებიც მისცემთ მათ შესაძლებლობას დააკვირდნენ როგორც საკუთარ დამუშავებას, ისე კლასელებისას. შესაბამისად, აქ ისინი თავიანთ სუსტს და ძლიერ ხარებს ძალნათლივ დაინახავენ, რადგანაც მათ თვითონვე ექნებათ შემუშავებული კრიტერიუმები, რომელიც საფუძველზეც უნდა შეფასდნენ. Და თუ კი დავუშვათ ისინი ჩაათვლიან, აი ერთ-ერთ კრიტერიუმად განსაზღვრავენ, რომ უნისონში უნდა იქნეს წარმოდგენილი ფრაზები ამ კომპლექსური დავალების განხორციელებისას და წარდგენისას და იქ ეს პრინციპი სათანადოდ ვეღარ დაიცვეს, ბუნებრივია შეიქმნება წარმოდგენა თუ რა სახის სამუშაოები ამ მომდევნო კომპლექსური დავალებისას წარსამართი, ან თუ კი აღმოჩნდა რომ ტექსტი სათანადოდ ვერ გაიაზრეს და სწორი აქცენტები ვერ შემოგთავაზეს, სწორი ინტონაციით ვეღარ წარმოადგინეს დავალება. ასევე ასე ვთქვათ, გადაამოწმებენ საკუთარ შესაძლებლობებს და ეს აი სწავლისთვის ნამდვილად ძალიან პრაქტიკული სამუშაოა, მოსწავლეს ნამდვილად ეძლევა შესაძლებლობა დააკვირდეს საკუთარი სწავლის პროცესი. Მე ვახსენე კომპლექსური დავალების განხორციელების ეტაპებზე, რა ფუნქცია ენიჭება კონკრეტულ კითხვებს, რომლებიც უმეტესწილად სახელმძღვანელოში არის მოცემული, სახელმძღვანელოშია მოცემული ამ კონკრეტულ შემთხვევაში, მაგრამ შეიძლება სახელმძღვანელოში სხვა კითხვებიც იყოს, რომლებიც აღარ გააქტიურდება, რომელთა დასმაც არ არის სავალდებულო და საჭირო კონკრეტული კომპლექსური დავალების განხორციელებისას. ჩვენ ამ კითხვების საშუალებით, იმ დავალებების, იმ აქტივობების საშუალებით, რომლებსაც ისინი ახორციელებენ, ბუნებრივია გვექნება წარმოდგენა მოსწავლეთა მზაობის შესახებ და უაღრესად დიდი მნიშვნელობა აქვს დავალების განხორციელების ყველა ეტაპზე ყისიერი უკავშირის გაცემას.
მიუხედავად აი ამ ეტაპების გავლისა, ვისაუბრე საფრთხეებზე, რომელიც შეიძლება გამოვლინდეს პრეზენტაციისას. Ეს იქნება, შეეხება როგორც თუ ინტონაციის მიხედვით ამ მთავარი სათქმელის გამოხატვას და მოტანას მსმენლამდე, ასევე ზოგადად იმ მთავარი სათქმელის გამოკვეთას. Da, am să vă și ჩვენ ძირითადად ვადგენთ, როგორც ვეყრდნობით, solo taxonomias, რომელიც გვეხმარება იმის განსაზღვრაში თუ რა სახის ცოდნასავლენს მოსწავლე ამა თუ ცნებასთან მიმართებით. Მაგალითისთვის თუ მან მინიატურიდან ვერ მოახერხა ამოეკრიბა ყველაზე უმთავრესი სათქმელი და გამოევლინა უმთავრესი სათქმელი, ჩავთვალოთ, რომ მან ცნება კომპოზიციასთან დაკავშირებით, მისი ცოდნა არ არის მყარი და ასევე თუ კი აღმოჩნდა, რომ ბად სცენარის შეუქმნელად და აი როლების გადანაწილების გარეშე აი ჯგუფმა წარმოადგინა დავალება, ამ შემთხვევაში ვერ ვიტყვით, რომ სტრატეგიების ისინი ფლობენ სათანადოდ. შესაბამისად, ეს პროცესი მასწავლებელს აძლევს აი სწავლის პროცესზე დაკვირვების შესაძლებლობას, რათა შემდეგ უკვე გადადგას კონკრეტული ნაბიჯები მომდენო კომპლექსური დავალებების განხორციელების პროცესში. Ამდენად, ნამდვილად დიდი მნიშვნელობა ენიჭება კომპლექსურ დავალებას გრძელვადიანი მიზნების დაუფლების პროცესში და სწორედ ჩვენ ერთ-ერთ მოცემულ ტაბულა ასახავს იმ სურათს, რადაც წარიმართება კლასში ამ დავალების განხორციელების პროცესი. Რაც შეეხება თუ კი კლასში არის საჭიროება ადაპტაციის ამ თუ იმ კომპლექსური დავალების, სასურველია მასწავლებელმა ამას მიმართოს, რათა მოხერხდეს, სასურველი არა, აუცილებელია მასწავლებელმა ამას მიმართოს, რათა მოხერხდეს ყველა მოსწავლის ჩართულობა. ჩვენ მომდევნო ჩვენი ვიდეო მეგზურით შემოგთავაზებთ ამავე თემაზე თემასთან დაკავშირებით წარმოდგენილ სხვა კომპლექსურ დავალებებსაც.